საქართველოს დაბადების ტრანსფორმირება მაგიტომ ჭირდება, რომ როგორც ჩანს, მანამდე როგორც ვაჩვენებდით ისტორიებს, ეს კიდევ არ იყო გასაგები ხალხისთვის. იმიტომ რომ უბრალოდ არჩევნების შედეგებმა გაჩვენა, რომ ხალხმა ვაფშე ვერაფერი ვერ გაიგო. ანუ ხალხმა ვერ გაიგო, რა საგიჟეთში იცხოვრეს 90-იანი წლები და ზუსტად იგივე საგიჟეთი უნდათ ახლაც. იმიტომ რომ ხმა იმას მიცეს. რაც არის ამ გადაცემის თავარი რაღაცა პრობლემა. დაპირისპირება. რა იყო 90-იან წლებში, რაზეა ეს გადაცემა? დაპირისპირების შესახებ, ხო? ქართველების დაპირისპირების შესახებ. შინაარსობრივად. და ხმა რას მიცეს დაპირისპირებას. არ ვიცით ვინ ვართ, საიდან მოდივართ, რა ხალხი ვართ, რა წარსული გვაქვს გამოვლილი, რა მოგიყვანა არსებულ მდგომარეობამდე, რა ამართლებდა ჩვენ ცხოვრებაში, როცა ასე ვიქცეოდით, რა იყო კაცობა, რა არ იყო კაცობა. იცით როგორ არის, რომ ჩვენ თუ დავიწყებთ საქართველოს ისტორიის სადღეგრძელოდ ქცევას, მე საქართველოს ისტორიას სადღეგრძელოდ მაქვს ნასწავლი. თავის დრო რაღაც სადღეგრძელო საქართველოს ისტორიის შესახებ და უბრალოდ აი ბევრი სხვა გარემოებები იყო ჩემ ცხოვრებაში, ესეთი რომელსაც მე კრიტიკულად ამაფიქრ ამაზე. მე მგონია რომ უნდა შეწყდეს ბავშვების ტყუილების მოწამვლა სკოლაში. ანუ ჩვენ ეს უბრალოდ დანაშაულია ჩვენი შემდეგი თაობის წინაშე. და ისტორია, რომელსაც ჩვენ დღეს ვასწავლეთ, ის არის საბჭოთა პერიოდში შექმნილია და აკინძული ისტორია, ესე რომ ვთქვათ, კრიტიკული გადააზრების გარეშე და მე ვფიქრობ, რომ ეს გადააზრება აუცილებელია. გადააზრება აუცილებელია ფეოდალური საქართველოსთან დაწყებული გუშინდელ დღემდე. რა ხდებოდა? და უამრავ შეკითხვაზე პასუხი არ არის გაცემული. მაგალითად, აი ერეკლე მეფეზე დისკუსია, რაც ერთმანეთს რომ ანძღავდნენ. და ბოლოს რომ ძეგლი დაუდგეს ერეკლე მეფეს. ამ ერთმანეთთან ლანძღვის ფორმატში. იმიტომ კი რომ დამსახურებული მეფე, აი ლანძღვის ნაცების ჯინაზე დაუდგეს ძეგლი საბოლოო ჯამში. გადავიაზროთ, აი რაღაცნაირად აი ჩვენ ხო ლევან ბერძენიშვილმა რაღაცა დაწერა, ეს ხო არ შეიძლება ყოფილიყო ისტორიული რაკურსის ჩამოყალიბების საფუძველი. ხო შეიძლება ამაზე გამოდიოდეს არა ყბახიძე პირობითად, გამოდიოდეს ისტორიის პროფესორი. და უბრალოდ ამბობდეს, კაცო, ასეა მართალი თუ ისეა მართალი. ხო შეიძლება ეს ისტორიკოსმა გაარჩიოს, თუ მართალია დაიცვას ბერძენიშვილი, თუ ტყუილია თქვას რომ არა, არ ყოფილა ეს კაცი მართალი. შეიძლება რომ ლევან ბერძენიშვილმა რო თქვას ერეკლეზე რაღაცა გამოდიოდეს ეს ითვლებოდეს იმად რომ ნაცები ლანძღავენ ერეკლე მეფეს და პრორუსად თვლიან და ხოცები იცავენ, მაგრამ ისინი პრორუსად თვლიან. და იქნება საერთოდ არ იყო პრორუსის კაცი. მე ბოლო ზეგლი დაუდგეს. ბოლო ზეგლი დაუდგეს და თან ზეგს თუ უდგამ რუსეთთან ურთიერთობების დაახლოების ფორმატში მაინც ნუ უდგამ. რაღაცა სხვაც გაუკეთებია. სხვა კონტექსტში შეარჩიეს სხვა დროში. სხვა კაცი სხვა რამეს გაუკეთებია იმ კაცს. ჩვენი ისტორია ასეთ რაღაცებით არა აკინძული და მე მინდა რომ აი ჩვენ უკვე დავიწყოთ მართლა გადაანალიზება, შეფასება, რა იყო სწორი, არ იყო სწორი. მე მგონია რომ ამ ისტორიების გაანალიზების დროა.